ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს. ვაგრძელებთ იმ აქციის ორგანიზატორთან ერთად, სოფო ჯაფარიძე, სოლიდარობის ქსელის თავმჯდომარეა დღეს დილით ჩვენი სტუმარი, დილომშვიდობის ქალბატონო სოფო. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გუშინწინდელი ღამის გამო გუშინდილით ვერ მოხერხდებოდა, ასე ვთქვა, თქვენი სტუმრობა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის საუბარი ამ თემებზე და გაგრძელება ამ პროცესის. მოდი დავიწყებ ამით, ვიდრე სხვა ამბებზე ვილაპარაკებდე და გამოხმაურებაზე, ამ აქციაზე გამოხმაურებაზე. ბედის წერასთან ომში მყოფი ადამიანები, ასე დაარქვა. ვახუშტი მენაბდემ იმ ადამიანებს, რომლებისთვისაც სამუშაო, სამსახური მართლაც ბედის წერად იქცა და ილაპარაკა პრობლემაზე, რაც შეეხება საზოგადოების ყურადღების მიქცევას და ხელისუფლების ყურადღების მიქცევას. ამ პრობლემისადმი, რასაც ქვია, ესე ქვია შრომის უსაფრთხოება, მაგრამ რაღაცნაირ რა ვიცი, განგრძობით ტრაგედიად იქცა ქვეყნისთვის, თუ შევხედავთ სტატისტიკას. რაშია პრობლემა თქვენი აზრით? გამარჯობათ, მადლობა რომ თქვენ მოგვიწვიეთ დღეს. პრობლემაში ვხედავ რამოდენიმე პრობლემა. ერთი არის მთავარი, რომ იცოდეთ, რომ ყველას გქონია შრომის უსაფრთხოების კანონი მივიღეთ და ეს ყველაფერია და კარგია. სიმართლე არის, რომ მივიღეთ ძალიან სუსტი კანონი, იმიტომ რომ შრომის ინსპექციას დღემდე არ აქვს უფლება, რომ შრომის უფლებები შეამოწმოს. ეს მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მართლა თუ წარმოიდგინეთ, შეიძლება რომ შრომის უთანხმოების წესებს იცავდეს კომპანია და შრომის უფლებებს არ იცავდეს. ეს ხო აბსურდი არის, იმიტომ რომ გითხრათ იმ ადგილას მე რო ვიყავი, სადაც დაიღუპა, სადაც დაიმარხა ორი ადამიანი, ცოცხლად დაიმარხა. იქ 17 წლის ბავშვი მუშაობდა 2 კვირა გადამულად. არც ხელშეკრულება არ ქონდა, არ იცოდა რომელი კომპანია იყო, არაფერი, მხოლოდ მივიდა და დაიწყო მუშაობა. რომ შევეკითხე რა მე უშეთხოს ინსტრუქტორში ან მე ხარ მიიღეთ არაფერი. არანაირი კონტროლი გამოვიდა, მაგრამ როგორც კი მივედი, გამოვიდა და ამბობდა რომ აი არაფერი კონტროლი არის. არაფერი რეგულაცია არ არის. ანუ შიგნით არანაირი დამარეგულირებული ან ვიღაცა ვინც ცდილობს რაღაც წესრიგში მოიყვანოს და ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ იმდენად ზრუნავდნენ ფასადზე, რომ გარედან შრომის უსაფრთხოების დიდი პლაკატები იყო გამოკრული და რაღაც მეზობლები ამბობდნენ რა კარგად ლამაზად მუშაობენ და ანუ ძალიან ეს სპეციალურად არის ეს მგონი ხდებოდნენ რომ ესე უნდა გაეკეთებინათ რომ რაღაც მოაწონონ თავი სხვას, ანუ შეიძლება არის ქალაქს ან მეზობლებს ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ეს მალავდა რომ ესეთი ექსპლუატაცია ხდებოდა, ესეთი მართლა ჩაგვრა რა ბავშვისაც და ყველა მუშავინც იქ მუშაობდა რა და ამიტომ ჩვენ სოლიქსელი ჩვენს ვფიქრობთ რომ ვერ გამიჯნავ შრომის უფლებებს, შრომის უსაფრთხოების და ესე არის გამიჯნული ახლა. არც ვიცით როდის მივიღებთ შრომის უფლებებს, შეიძლება იყოს 20, 21, ანუ გაწელილია ეს. და ესეც ეხლა რაც გვაქვს ეს კანონი არც ვრცელდება მომსახურების სფეროზე, ანუ ყველაზე არ არის გავრცელებული. სოფო ჯაფარიძეა ჩვენი სტუმარი, სოლიდარობის ქსელის ხელმძღვანელი და მსმენელი ყავს პირველი ხაზზე 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. დილომშვიდობის გისმენთ. გამარჯობათ ქალბატონ ნინო. გამარჯობა გისმენთ. გამარჯობათ ქალბატონ სოფო. ქალბატონ სოფო გუშინ გავწერდა ესეთი წერილი რომ მის წინ დაიმარხა ძმაო, მიწამ ჩაყლაპაო და ძმამ ვერაფერი ვერ გააკეთაო. ესეთ რა შესაძლოა გუშინ გამოსული იყო აგერტ მაესტროზე გიორგი ბაგრატიონი, რომელიც მათ ესეთი რაღაცა თქვა, ჩვენ ვაძლევთ რა ნებართვას მშენებლობაზე, ჩვენ არ ვამოწმებთ მერე იმ ფირმას, თუ ვისა იყვანს თავის ქვეფირმა, თუ ვინც ამ მშენებლობის წარმოების პროცესს განახორციელებს და იმ ფირმას თურმე ქვეფირმას, რომელიც ზე ფირმა მშენებლად კომპანია აბრალებს, რომ ამის ბრალიო, ის თურმე არ ყოფილა ლიცენზირებულიც კი. გამიგეთ რა შეეხება, როცა სახელმწიფოში მერიაში ყავჩენ ცოცხალ მტრები, ადამიანებიც ჩაიმარხებიან ცოცხლად, იმიტომ რომ იყო თბილისის მერი
და პიჟონივით გადიოდე კეტებით შარვალ კოსტუმზე და ეს იყოს შენი მოვალეობა რომ დღეს სხვადასხვანაირი ფორმა გვაჩვენო ვითომ თბილისი პოდიუმი იყოს პიჟონობის პროვინციალური თავისთავად ცხადია სხვა სურათი აღიქმნება მაშინ როცა ამას სახელმწიფომაც შეუწყო ხელდა 6 თვით ჩარჩის ბიზნესმენების ინტერესთან გამომდინარე გადადო ევროასოციაციების ხელშეკრულება გამომდინე მოთხოვნილება შრომის ინსპექციას კონდეს შესრულება მით უმეტეს მძიმე პირველი რანგის ან კატეგორიის სიცოცხლის სახში ობიექტებზე ადამიანის მუშაობის პროცესისა აი და ხალისობენ იმით დასაგებ რომ თქვენი თაობა ახალგაზრდები აი ვინ საქართველოს უნდა გადმოიბაროთ მე ამ ჩარტი ბიზნესმენებისგან რომ საზღვარგარეთ გაიქცნენ თუ არ მოსწონთ რომ აქ უნდა მუშაობის შრომის უფლებების დაცვის კომისია ან ინსპექცია აი თქვენ როგორ გონია სადამდე შეიძლება ეს გაგრძელდეს იმიტომ რომ ის ჩარტი ბიზნესმენი ვინც ამას ხელმძღვანელობს ოცნობის სახით რუსი ოლიგარქი ესეთივე პრინციპით მუშაობდა რუსეთში და ესეთივე ღირებულებებში აკეთებდა ის აურაფრთხე ფულს, რომელმაც პირდაპირ გადმოასეივა ეს ღირებულება და ყველანაირ ებრძვის ადამიანის უფლების დაცვის სისტემის შემოსვლა სამუშაო ადგილზე. აი მაინტერესებს რა რისი იმედი გაქვთ? აი ეს თვე როგორ შეიძლება სკოლაში ამოვადინოთ, რომლებმაც გადაწიეს და ეს თვის გამო იხოცება ადამიანების ზედიზედ კახეთშიც კი დიახ, იყო შემთხვევა თელავში. ამის შესახებ. გმადლობთ, დიდი მადლობა, ველოდები ხომ ეს რომ დაასრულოთ, მაგრამ რაღაცნაირად არ გამოგვდის. და დიდი მადლობა ზარისთვის 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. რისი იმედი გაქვთო? ჩვენი იმედი გვაქვს რომ რაღაცა შევცვლით და მე მართლა მგონია რომ შეიძლება და რომ თქვა ეს ბრალდების პოლიტიკა ანუ ყოველთვის აბრალებენ ხოლმე ერთმანეთს სახელმწიფო ომსრო კომპანიის ბრალია კომპანიამზე კონტრაქტორის თუ სუბკონტრაქტორის ბრალია ზოგადად ამბობს რომ მუშას ბრალია და ყოველთვის მუშას აბრალებენ ბოლოს იმიტომ იყვნენ რომ არაპროფესიონალი იყო გაუნათლებელი იყო მთვრალი იყო ლოთი იყო ნუ სულ გვესმის ეს რაღაცები ეს არის აბსოლუტი თავიდან ბოლოს ეს არის სახელმწიფოს მთავრობის პრობლემა და არის კომპანიის პრობლემა. მთავარი ეს 150 წელი მართლა გავიდა, რაც სოფლიოში მიღებულია, რომ საწარმოში რაც მოხდება, ის არის საწარმოს ბრალი. ეს არ არის არაკომპეტენტური რაღაც მუშა ან ასე შემდეგ რა. თავიდან ბოლომდე ხომ როგორ პირობებს შეთავაზებ, როგორ პირობებში მოაქცევ და რას დაარეგულირებ. როგორ მუშაზე იყო თავარი კიდე ვიტყვი იყო რომ გეგმაზე იყო ხელფასი ანუ ის მუშა ვინც დაიღუპა ედვარდი გამომუშავებაზე მუშაობდა ის ნიშნავს რომ რაც უფრო მეც გამოთხრიდა უფრო მეტ ხელფასს მიიღებდა და არის თან გეგმა რომ ჩქარად სწრაფად უნდა გაკეთება ნუ კვირას მოხდა ეს ხო ხდებით რომ კვირა არის წესი უნდა ვისვენებდეთ კვირას და კვირას არ უნდა ხდებოდეს ადამიანის ცოცხლად დამარხვა იმიტომ რომ მუშაობს 7 საათზე ხამე იმიტომ როგორც 14 დღე გადამულად მუშაობდნენ ეს მამაც და შვილიც და ის 26 წლის ბიჭი ვინც იყო ანუ თუ არის მიმული იმაზე რომ რაც უნდა შეიძლება გეოლოგიურად იყოს შეიძლება მიწაც კარგი ან ასე შემდეგ თუ არ არის გეგმა მართლა თავიდან სად უნდა ექსკავაცია გააკეთო სად არ უნდა გააკეთო რამდენად შეგიძლია იმიტომ რომ რაც მოხდა ხო არის რომ რაც გამოთხარეს ჩავარდა მიწა და თუ არ იყო გეგმა და თუ ხდი ადამიანს ფულს რაც უფრო მეც გააკეთებ ხო იმას გააკეთებს ნუ ეს ხო ძალიან მარტივი რაღაცები ლოგიკური არის და ისეთ რაღაცა ისე არის ხოლმე სახელმწიფო რომ ვერაფერს აი ვითომ ესე ძალიან მარტივი და რაღაც საღიაზრი ხდება რაღაც ამას ვერ მოვიფიქრებდით რაღაც თქოს ძალიან კომპლექსური არის და რაც შეიძლება გამოსავალი რომ მე მჯერა რომ უნდა ფული უნდა მოვთხოვოთ, იმიტომ რომ არ ესმით რა, ახლა ჩვენ რომ გვაქვს ესეთი ქრისტიანული რაღაც ქვეყანა, რომელიც გონია ხოლმე რომ აი ფულზე საუბარი და რაღაც ადამიანის სიცოცხლეს არ უნდა ქონდეს ფასი და რაღაც მეც ძალიან უხერხულად გწნობ რომ ვამბობ რომ დავშვათ რამდენი კომპენსაცია უნდა მიცეს რა, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეზე ვსაუბრობთ, მართლა არ უნდა ქონდეს მაგას ფასი, მაგრამ ჩვენთვის ესე არის, მაგრამ ეს ლოგიკა რა ვითომ ჩვენ ვართ რაღაც ერთი პატიოსანი ხალხი რომელიც სიცოცხლეს ვერ დავადებთ ფასს სარგებლობენ ბიზნესები იმიტომ რომ მართლა მე გამოდის რომ
10,000 მოქცემენ 3,000 და შენ უნდა გაგიხარდეს და ჯერა რომ ბიზნეს მხოლოდ თუ ესმის ფული, მაშინ უნდა ელაპარაკო ფულის ენით. და ეს არის ყველა რა ქვია ადამიანის სიცოცხლე რომ ძალიან რა ქვია მაღალი ფასი რომ გაუხდებათ, მე აღარ გააკეთებენ. მე უფრო უცებ ლოგიკაც ექნებათ და ყველაფერი ამიტომ. კი, ზუსტად. ხო, მსმენელმა ახსენეს შემთხვევა თელავში, სოფელ ართანაში მშენებარე სასტუმროს კედელი ჩამოიგრა და ხარაჩო ჩამოიშალა, 4 მუშა დაშავდა, როგორც გუშინ მოგვაწოდა ინფორმაცია ჩვენმა კოლეგამ, დაშავებული მუშების მდგომარეობა მძიმე არ არისო, ეს მუნიციპალიტეტზე დაყრდნობით იყო ეს ინფორმაცია. კონტაქტურები არიანო საავადმყოფოს წარმომადგენელი ამბობდა და დაზიანებების გამოკვლევა მიმდინარეობდა, საქმე აღიძრა ამაზეც. პროტესტი, რომელიც მოყვა ამ ამბავს და მოქმედება სახელმწიფოსი რამდენიმე პირი დააკავეს ამ საპროტესტო აქციაზე. აქცია ხანგრძლივი იყო, ანუ თავის ფაზები ჰქონდა, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას. და ამ პროტესტზე რეაგირება სახელმწიფოსი. ერთი დაკავება და მეორე, მოკლედ, რა პოლიტიკური შემადგენელი გაქვთ ასეთი, რომ არ იმსახურებთ ყურადღებას. ეს საინტერესო იყო, იმიტომ რომ კალაძე და არა მხოლოდ კალაძე ყოველთვის რაც არ უნდა გავაკეთოთ, ვინც არ უნდა გააკეთოს, ყოველთვის რაღაცა პოლიტიკური ხალხი დგას უკან, ეს არის რაღაც უკვე მე მომბეზრდა და არ ვიცი, რაღაც სხვა მაინც მოიფიქრა ხოლმე, იმიტომ რომ მე დავინახე სხვადასხვა პროფესიის ადამიანი, ხო, აქ ისევ ალბათ უკავშირდებოდა იმ როგორც თქვა, ბოლოდროინდელ დამოკიდებულებას ზოგადად სამოქალაქო სექტორის მიმართ, იქ იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და დაკავებულთა შორისაც. თუმცა მე დავინახე საზოგადოების წარმომადგენლები სხვადასხვა პროფესიის ადამიანი. ზუსტად და სტუდენტები და ასე შემდეგ. სტუდენტები კი, რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი იყო. მშრომელები იყვნენ, სტუდენტები იყვნენ. იყო კანდიდატი რომ არის თაწმინდის გრიგოლ გეგელია, მაგრამ გრიგოლ გეგელია და მისი გუნდი ირაკლი კუპრადალერონ კიფაინძე ყოველთვის დადიოდნენ ესეთ აქციებზე. ანუ ეს რაღაცა არ იყო რომ ჩვენ მოვიწვიეთ თვითონ მოვიდნენ, იმიტომ რომ ყოველთვის აუდიტორიის წევრები იყვნენ 15 და ყოველთვის იყო ეს აქციები. ანუ ეს აბსურდია რომ ვითომ ეხლა გაახსენეთ და ყოველთვის იყვნენ ჩართულები. და რა მნიშვნელობა აქვს? რა მნიშვნელობა მართლა და ესეთი რაღაც ყოველთვის იქნება ვიღაცა ვინც მოვა პრობლემა. ერთი ელისაშვილი მოვიდა ბოლოს და ჩვენ მართლა ვთხარით რომ წადი, იმიტომ რომ არ ჩანდა, მხოლოდ როცა თემა აიწია, მაშინ მოვიდა და ამიტომ აი ესეთი პოლიტიკური ოპორტუნიზმი მართლა წინააღმდეგ ვართ, მაგრამ ისე ჩვენ ვერ გავაკონტროლებ რა აქცია არის, ეს ხო არ არის რაღაცა არ ვიცი, კონგრესი რასაც შევქმნით და ვიცით ყველა ვინც მოდის, ვინც არ უნდა მოვიდეს, ეს არის მთავარი ჩვენ გვეჭირა ხელში, ანუ მესიჯები ყველაფერი იყოს, ქსელის და EMC-ის და ერთობა 2013-ის. და ეს არის მხოლოდ მოგონილი თემა, ყოველთვის კალაძე მაგასაც ამბობდა ერთობას 2013-ის გაფიცვარო იყო, რომ ნაცების გაკეთებულიო და აბსურდი იყო მაშინ. და მე მივხვდა და ბოდიში მოიხადა რაღაც პირად იმაში რაღაც სივრცეში და ეხა კიდე ერთ და იგივე საკეთებს და თუ ესე მარტივად გქონიათ რომ მოგვიშორებენ, აი ძალიან ცდებიან. დროა ვიბრძოლოთ, რომ აღარ ვიგლოვოთ. ეს იყო სლოგანი ამ აქციის. და აქცია დასრულდა, თუმცა რაღაცნაირად დაანონსდა მომდევნო პროცესი. რას ფიქრობთ? კვლავ დაუბრუნდები მსმენელის კითხვას, რისი იმედი გაქვთ, რას აპირებთ? ჩვენ ძალიან მართლა სხვა ენერგია არის ახლა, ესე ვიტყვი. ამდენი ხანია ეს აქციები არის, ამდენი ადამიანი მართლა ადამიანს კლავენ, მაგრამ მე მგონი იმდენად უკვე ყელში ამოვიდეთ ხალხს, რაღაც შედეგების დადება უნდათ უკვე რომ ნახონ რაღაც რეალური კონკრეტული რომ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. და ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ დავიწყოთ ფიქრი რეალურად დიდი კამპანია რომ ავაგოთ ამ ნიადაგზე, რომ მართლა კონკრეტული მოთხოვნები რაც გვაქვს რომ შრომის ინსპექცია რომ ეხლავე შეეძლოს შრომის შემოწმება, ის რომ უნდა იყოს კომპენსაცია ძალიან მაღალი, ის რომ ყველა იმაზე უნდა გავრცელდეს ყველა სექტორზე
და ასე შემდეგ რა. ანუ მხოლოდ ეგრეთ წოდებულ საშიშ სფეროებზე ხო არის ხო, ეხლა რაც არის, ყველაზე უნდა იყოს, იმიტომ რომ ექცნებზეც შემიძლია მოუყო როგორ არის მათი უფლებები და როგორ უსაფრთხოებას როგორ ეხება. ნუ ეს მარტივი ამის ახსნა. მხოლოდ პოლიტიკური ნება არ არის და პოლიტიკური ნება თუ არ არის და როგორც ხედავთ, როგორ შეიძლება ყველაფერი კანონი და აღსრულებად ყველაფერი იყოს მორგებული სულ ბიზნესზე ან და ძლიერზე. მე მჯერა სახელმწიფო უნდა იცავდეს ყველაზე სუსტს, არა ყველაზე ძლიერს და ეხლა როგორც ხედავთ, ყოველთვის ყველაზე ძლიერს იცავენ. და ეს არის მართლა რაღაცა არ ვიცი, რაღაც ბარბაროსობა რა, რაღაც რომ ყოველ ძლიერ მოვა თავში ჩაარტყავს და მე ესე ხო ვერ გავაგრძელებ რაღაც ცივილიზაცია ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ სუსტიც არის დაცული და ძლიერი არ ჩაგრავს მას. უსაფრთხო ბიზნესი როგორ არის ანუ დათვლილი და მიჩნეული შეიძლება ეს იყოს რაღაცა ტიპის ხარჯი ერთჯერადი თუ სისტემატური თუმცა განა ასე ძვირი ღირს უსაფრთხო ბიზნესი იცი რა იმდენად არაფერი არასოდეს არ უცდიათ ერთი მეორე ინსტიტუტი ასე ძვირი ღირს განა ასეთი წინააღმდეგობა არის თქვათ მე ვფიქრობ უფრო იდეოლოგიური წინააღმდეგარი და არა მხოლოდ ის რომ კაპიკის ფული არ უნდა და მართლა კაპიკი არ უნდა თუ დახარჯონ მართლა ეგეთი დამოკიდებულება და იდეოლოგიურად რო ვიყავით რომ საფრთხების კანონის განხილვაზე და ამ საქმეები და ეკონომიკის სამინისტრო მეც უნდა ვახსენო რომ ყოველთვის ბოროტება საქართველოში არის ეკონომიკის სამინისტრო. აი მაქედან მოდის ყველაფერი ცუდი, მართლა იდეოლოგიურად ამყარებს და იცავს მხოლოდ ბიზნესს. ვითომ უნდა იყოს ეკონომიკის განვითარებას ესა ჩვენ განვითარებაზე ორიენტირებული ამ შეხვედრებზე მთავარი წამყვანი ძალა რომელიც ცდილობდა ჩაშლა ამ კანონის იყო ეკონომიკის მინისტრის მოადგილე. და რომელიც მე სხვა დამსაქმები აყვებოდნენ და ამბობდნენ რომ შრომ ინსპექციას თუ გავაძლიერეთო პოლიციას ვქმნითო ანუ ახალი პოლიცია იქნება ისელა საუბრობდნენ რომ მეგონა რომ აი ისა რაღაც მესამე რაღაც third reich ისა ბრუნდებოდა და ჰიტლერი ხო ეს და ეს რაღაცა გაშინებენ რა რომ ამას თუ გააკეთებ მე всё ბიზნესი დახურა და ყველა წავა აბსურდია რა ეს იმიტომ რომ შენობა არ წავა ერთი იმიტომ რომ აქ უნდა მოხდეს და აუცის ვერ წაიყვან ქალაქარეთ და თუ გინდათ საუბარი ბიზნესზე მე დათვლილი მაქვს ქართველი ემიგრანტები ევროპიდან და რუსეთიდან უფრო მეტ ფულს გზავნიან საქართველოში ვიდრე ხელფასები არის გაცემული ანუ თუ ეს არის მართლა სულ შანტაჟი ჩვენი რომ ესენი წავლენ როც ყველა ბიზნესი წავიდეს მაინც ქვეყანა გადარჩება იმიტომ რომ ემიგრანტები გზავნიან ფულს ეს არის მართლა ფაქტები ოღონდ და სულ ესე საუბარი რომ გამოჭერა რომ ვითომ რომ არ წავლენ მოდი ეს ვიცით რომ ეს ტყუილი შანტაჟი ხოლმე უნდა მართლა დაიწყონ ადამიანებზე ზრუნა და თუ არ დაიწყებენ ჩვენ უნდა დავაწაოთ მეტი არა ძალიან მარტივია საქმე არაერთი პირი ამ ტიპის ასე ვთქვათ ამ სფეროში დასაქმებულები შენებლობა იქნება ეს თუ მოპოვებითი მიდის მართლაც საქართველოს გარეთ არა მხოლოდ ის დიდი ნაწილი ადამიანების რომლებიც სხვა საქმიანობით არიან დაკავებული სხვა სფეროებში რა დავარქვა არ ვიცი მომსახურების თუ რა არის მომსახურები არამედ ამ სფეროებიდანაც საფრთხე და რისკი ასეთ წარმოებებში ყოველთვის მეტია თუმცა არის რაღაც ელემენტარული მართლაც რაზეც თქვენ ბრძანებთ იქნება ეს ვთქვათ სამუშაოების წარმოება და დასვენების დღეერთი და მეორე სიბნელეში და თუნდაც ის პასუხისმგებლობა რაც შემდეგ რატომღაც თავად დასაქმებულის და დაღუპულის თუ დაშავებული პირის პასუხისმგებლობა ხდება არაკვალიფიციურობა მისი არაკვალიფიციური მუშახელის ყოლა კონკრეტულ ადგილზე და კონკრეტული სამუშაოსთვის ეს რა თქმა უნდა არის დამსაქმებლის პასუხისმგებლობა და ერთი საკითხი იყო კიდე ისე ვუბრუნდები საპროტესტო აქციის ნაწილს რადგან მნიშვნელოვანია მოქალაქეებს კონდეთ ამის განხორციელების საშუალება თავისი პროტესტის გამოხატვის საშუალება არაერთი ორგანიზაცია მათ შორის კონსტიტუციის 52 მუხლი გამოეხმაურა აქციის მონაწილეთა დაკავების ფაქტს და მან არამხოლოდ მუშების გარდაცვალებას პირველ რიგში და შემდეგ მონაწილეთა დაკავების ფაქტს საპროტესტო აქციაზე და თulis რომ სახელმწიფომ ვერ მოახერხა იმ დღეს შეკრებილი ადამიანების ფუნდამენტური უფლებების რეალიზაცია და თქვათ შემზღუდავი იყო ის მოქმედება როგორც ეს განვითარდა ისევ რაღაცნაირად ხედავდი იმ დღეს აქციის მიმდინარეობისას
და დღემდეც ყოფილა არაერთი აქცია ასეთ პრობლემაზე და ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ თუმცა არ არის სოლიდარობის ქსელი ქვიათ თქვენ არ არის იმ ტიპის არ ვიტყვი რომელი თქვათ ადამიანთა რომელი ჯგუფებიდან ასე არ დავასახელებ მაგრამ არ არის ის მასობრივი სოლიდარობა რაც თითქოს ბუნებრივია რომ იყოს შეიძლება ვიტყვი გამოხატული არ არის მე როგორ უნდა გამოხატო მე ვფიქრობ ეხა უფრო მეტად არის სოლიდარობა იმიტომ რომ იმდენი ადამიანი გვირეკავს და გვწერს ხშირად ვილაპარაკე რომ ამართ რომ ვიყავი რომ ადამიანებს არ აქვთ იმდენად შრომის უფლებები არის დარღვეული და 7 დღე მუშაობენ და 6 დღე რომ აქციებზე მართლა ვერ დადიან ეს ვინც მოდის იმას ანდა უფრო კარგი პირობები აქვს ანდა 40 საათს მუშაობს და რაღაცა სამუშაო კეკეთი და ანუ თუ ნიშნავს რომ იმდენი ხალხი არ გამოდის აქციაზე ეს ძალიან გასაგებია იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ზუსტად რომ ეს არის კიდე თუ არის Facebook-ზე მე მგონი ძალიან ბევრი გამოხმარება იყო და ასე შემდეგ. ოღონდ ეს არ არის საკმარისი, მაგრამ რაღაცას ნიშნავს მაინც. ხალხს უნდა ჩართვა მხოლოდ ან არ შეუძლია, ან არის კიდე ეს დომინანტური პოლიტიკა, რომ ვიღაცა მათ მაგივრად გააკეთებს. ანუ იქ ცნობენ სახში ასე შემდეგ, მაგრამ ელოდებიან ვიღაცა ჯგუფი გამოჩნდება და აბა თქვენ იცით. ხშირად გვაქვს ხოლმე ეს პრობლემა, რომ ყველა გვეთანხმება ყოველთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში გონიათ რომ ეს ვიღაცამ უნდა გააკეთოს რაღაც ის წარმომადგენლისა აქვს რა შეიძლება რაღაც ისეთ გეკითხებით უკვე რაღაც ტაქტიკის ნაწილია თქვა შემდგომი მოქმედებების თავად დასაქმებულებთან მაგალითად კონკრეტულად მშენებლობის სფეროში დასაქმებულებთან მეტი კომუნიკაციის თუ რაღაც მათი ორგანიზების რაიმე გეგმა თუ გაქვთ თვითონ მისი ბოდიში შენებლობებზე დასაქმებულებს. ახლა რა ვითარებათან თქვენ აი ერთი რაღაც ნაწილი ბოდიში მიზეზების ახსენით იმის რომ თქვა აქცია და ამ ტიპის აქციები არ არის ხოლმე მასობრივი. მეორე საკითხი არის ის ვითარება რაც არის ქვეყანაში სირთულე და ამაზე გუშინაც ვლაპარაკობდით სხვა კონტექსტში დასაქმების ბაზარზე ის რომ ძალიან რთულია ესე ვთქვათ სამსახურის შოვნა. და ადამიანი როგორი მისთვის ასე ვთქვათ მიუღებელიც უნდა იყოს პირობები და ასე შემდეგ უფრთხილდება იმასაც კი და აი ეს მაინტერესებს რას ხედავთ თავად ამ სფეროში რაც ქონიათ კომუნიკაციის გამოცდილება განწყობების მხრივ ცოტა მიჭირს ამ უმუშევრობაზე საუბარი იმიტომ რომ კონკრეტულ სფეროებში რატომ იცი იმიტომ რომ უმუშევრობა ხო მართლა არსებობს და პრობლემა მაგრამ ყველა სფერო ჩვენ ვიცით შევისწავლეთ იქ სულ დეფიციტი არის კადრების ანუ ძალიან ესეთი მომენტია რომ ანუ ექნების საშინელი დეფიციტი არის კონსულტატების საშინელი დეფიციტი არის ანუ ტექნიკური მხარე როგორც ეხა რატო შრომის ინსპექცია რაღაც არ მუშაობს რომ მართლა ტექნიკური მხარე არ არსებობს. ანუ ექსპერტები არსებობენ, მაგრამ არ არიციან ახალი ტექნოლოგიების გამოყენება და ასე შემდეგ. ანუ არც არის ჩამოტანილი რომ ისწავლონ. ანუ ყველა რაღაცა ნაწილში სადაც მივედით, იქ არის დეფიციტი. ანუ უმუშევრობა არსებობს, მაგრამ სულ არის დეფიციტი კადრების, ხო? სახელდება ეს ერთ-ერთ პრობლემა კვალიფიკაციის საკითხი. და არ ამგონია რომ კვალიფიკაციის საკითხი. ეგეც მგონია რომ აბსურდია, იმიტომ რომ როგორც ვამბობთ, რომ ყოველთვის აბრალებენ რომ აი ეგ თან მარითის არ არის განათლებული, რაღაცა განათლებული არ არის კონსულტანტი, მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ 24 საათი რომ მუშაობს და ეხლა კეთყვით 280 საათი ეწერა ერთ ეგთანს თვეში 160 არის დავშოთ 40 რო იცოდეთ. რაც არ უნდა კომპეტენტური განათლებული კვალიფიცირებული კადრი იყო შანსი არ არის რომ შეგეძლოს. ანუ ჩვენ მგონია რომ სხვა პრობლემა არის. არა კვალიფიკაცია, არა უმუშევრობა, არამედ ხალხს არ უნდა ამ პირობებში მუშაობა. და ვინც უკვე იწყებს მუშაობას, ეს არის ხოლმე და როცა ვეღარ ან ეშინიათ ხოლმე რომ არ წავიდნენ ამ შუტყიბულში, ან წესში უფრო მესმის, იმიტომ რომ მართლა არაფერი სხვა არ არის.
ხო? და აქ პრობლემა არის და ვალები, ხო, აი ვალებში არიან ყველა მიბმული და იქ ხო რაც არ უნდა სამსახური დაკარგო, იქ ხო მაინც აგირეკავენ და გადაგახდებინებენ. ანუ სულ პრობლემა ის ხდება, რომ გამოჭრილი ყავთ ეს ხალხი, მაგრამ მე რასაც ვხედავ, მაინც ყველა მიდის, ანუ ვისაც შეუძლია ქვეყნიდან მირბის. აი ყველა თითქმის, ვისაც არ ველაპარაკები, ყოველთვის არის გეგმარი, ვცდილობ ხა იქ წავიდე გერმანიაში, ანუ ვცდილობ ხა პოლონეთში გადავიდე, ვცდილობ აი ყველა პირველი გეგმა არის წასვლა. მიდიან ხალხი, მართლა სამუშაო ხელი მართლა აღარ გვეყოლება მალე. ანუ მართლა დეფიციტი გვექნება და ეს უმუშევრობა ხა როგორც თქვა, სულ სხვანაირად იქნება. ხორვატიაში ეგრე მოხდა. წავი დაიცალა ქვეყანა და აღარ ახავთ ხალხი ვინც იმუშავებს. ხო, შეიძლება შედარება რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ სხვა საკითხიც არის. ხო, კარგი არის, მაგრამ მე მართლა ვხედავ ეს იქნება ბოლო შემდეგი 5-10 წელი პენსიონერები რჩებიან და დანარჩენი ხალხი მიდის. ეს იქნება განვითარება თუ მართლა ვერ შევთავაზებთ უფრო დიდ გეგმას, რომ სახელმწიფო როგორ ჩაერევა, იმიტომ რომ ბიზნესს უკვე მე ვეღარ დაველოდები და მე მგონი სახელმწიფოს ვეღარ დაველოდებ, იმიტომ რაღაცა უკეთესი გჭირდება. უნდა აშენდეს მართლა რაღაცა დიდი პროექტი რა სახელს რაღაც საქართველოსთვის, რომელიც მართლა მოიყვანს ახალგაზრდებს და დაასაქმებს ინდონეზიად ახალგაზრდებს, არა მხოლოდ არ მინდა რომ იყოს ახალგაზრდა აქცენტი 40 წლის 50 ყველას. იპოვიან ადგილს და მართლა იქნებათ განვითარების შესაძლებლობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხელფასი არა მხოლოდ განვითარების შესაძლებლობა. რომ საფეხურები არა ამას რომ გააკეთებ მე რა დიხარ. ჭიათურშო დაიბადე და მაღალში მუშაობ. რაღაც გვირაბ გამყვანად იქ მე 30 წელი ხარ ეგ და იქ მოკვდები. ეს არ არის რაღაც ჩემთვის მე არ მინდა ეს რასაც ამბობთ. კი. ძალიან დიდი მადლობა სოფო ჯაფარიძეს გემშვიდობებით და დროებით ასე ვთქვათ. სოფო ჯაფარიძე გახლავთ სოლიდარობის ქსელის თავმჯდომარე და 2 დღის წინ სწორედ ეს დამოუკიდებელი პროფკავშირული ორგანიზაცია იყო ორგანიზატორი აქციისა. უნდა ვიბრძოლოთ რომ აღარ ვიგლოვოთ, ეს იყო აქცია გამოხმაურება პროტესტი 31 მარტს თბილისის ცენტრში მომხდარზე, მშენებლობაზე 2 მუშა დაიღუპა.